სტიქიის ზონაში მორიგი დახმარება ჩააქვთ. ამჯერად ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის საგანგებო სიტუაციებისთვის შემოტანილი ტვირთი შეერთებული შტატების საელჩოს წარმომადგენლებმა ხაშურში ჩაიტანეს. ნახევარ მილიონ დოლარზე მეტი ღირებულების დახმარება ჩუმა-თელეთისა და სურამის მოსახლეობასაც დაურიგდება. დაზარალებულებმა მიიღეს საძლე ტომრები, საწოლები, თეთრეული, საბნები, ტანსაცმელი და სხვა საყოფაცხოვრებო ნივთები. ტვირთის ადგილამდე მიტანა ქაუნთენ Part International-მა უზრუნველყო. დღეს მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი ტვირთი ჩამოგვიტანა ამერიკის საელჩომ და Counterpart-ისთან ერთად, ორგანიზაცია Counterpart-ისთან ერთად ჩვენ ამ ტვირთს ვარიგებთ სტიქიით დაზარალებულ მოსახლეობაში. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ უკვე ბოლოსკენ მიდის ჩვენი დასუფთავების სამუშაოები სურამში, ჩუმათელეთში და ხაშურის რაიონში და სულ ცოტა ხანში, სულ რამოდენიმე დღეში სურამი უკვე სრულ დატვირთვით მივიღებს დამსვენებლებს. აქ შედის 1500 საძილე ტომარა, 3000 ზეწარი, 1500 სამხედრო ფეხსაცმელი და კიდე არის საბნები ორი ტიპის. ნუ ამის გარდა თქვენ ნახეთ კიდე სხვა დონორებმა, UNHCR-მა და კიდე სხვა კერძო დონორებმა ერთობლივი პაკეტი გააკეთეს და ეხლა გვაქვს გარიგება. მოხარული ვარ, რომ ვეხმარებით შიდა ქართლის მოსახლეობას. ამ აქციის მონაწილეებთან ერთად ვურიგებთ ადგილობრივ მცხოვრებლებს საჭირო ნივთებს. შეზრდების და გვარად მსგავს დახმარებას მათ მომავალშიც გავუწევთ. Some of the.